დღეს მე ამ სცენაზე იმისთვის ვარ, რომ რაღაცაში გამოვხდე. Რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით ამ დროს, ჩემს თავს ამ გამოსვლის მსგავსი ამბავი ხდება. მე მომეცა შანსი ყოფილიყავი სპოტლაითის გამომსვლელი. Ვინც არ იცის, გეტყვით, სპოტლაითი არის საქართველოში ერთ-ერთი მთავარი მარკეტინგული შეკრება, რომელიც თავის სცენას ამ დარგის გამორჩეულ წარმომადგენლებს უთმობს. მე ძალიან გამიხარდა, შესაბამისად რაღაცა გამორჩეულად ვიგზენი თავი და კარგად მახსოვს, როგორ დავისახე ეგრევე მიზნად, რომ ჩემი სპიჩი აუცილებლად იქნებოდა ძალიან ორიგინალური, კრეატიული და მოკლედ ამ შესაძლებლობას მაქსიმალურად გამოვიყენებდი და მოვახერხებდი ყველაფრის თქმას მაყურებლებისთვის, რაც ჩემი სარეკლამო კარიერის განმავლობაში სათქველი დამიგროვდა. მოკლედ წინსწრებით დაიწყე ტკბობა იმითი, როგორი წარმატებული ვიქნებოდი ამ ყველაფრის მერე. ამ დღიდან სამი თვით წინ რო გადავხდეთ, უშუალოდ გამოსვლის დღეა, მე ჯერ კიდე სახში ვარ, რამდენიმე საათი არის დარჩენილი გამოსვლამდე და მსგავს პანიკაში ცხოვრებაში იშვიათად ყოფილვარ. ერთდროულად ვცდილობ, რომ მოვასწრო პრეზენტაციის სლაიდების დამთავრება, დამახსოვრება იმისი, რაც მაგ სალაპარაკო, გადავივლო, ჩავიცვა და მოკლედ თან კონფერენციიდანაც უკვე მირეკავენ, იმიტომ რომ აშკარად ღელავენ იქ, რომ არ ვარ. მოკლედ ვიძახებ ტაქსს, ვშვდები ტაქსში, გზაში კიდე ლეპტოპში, მანქანაში ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი მივამთავრო ისე, როგორც საჭირო არის და სასწრაფოდ მივდივარ სასტუმროსთან, გადმოვდივარ ტაქსიდან, შევრბივარ ფოიეში, ურეკავ ამ ჩემ კურატორს და აღმოჩნდება, რომ სხვა სასტუმროში ვარ. მოკლედ სრული ქაოსი არის, გამოვდივარ ისევ სასტუმროდან, მივდივარ სწორ მისამართზე, შევრბივარ საკონფერენციო დარბაზში და ფაქტიურად ქოშინით არ ვივარ სცენაზე. გამოსვლად საშინელება იყო. ენა ისე მემონდა, რომ გეგონებოდა ეპილეფსია დამეწყება ცოტა ხანში, სცენაზე ერთი ბოლოდან მეორეში დავრბოდი გიჟივით და თან დროშიც ვერ ჩავედი, ამიტომ ორგანიზატორებმა ზდილობიანად თხოვეს, თუ შეიძლება ჩამოდიო. მეგობრებს რო ეგონა, რომ პირდაპირ კლუბიდან მივედი სცენაზე და ამიტომ ადეკვატური შესაბამისად მაგიტომ არ ვიყავი, ეგეც მერჩივნა სიმართლეს. სიმართლე, არასასიამოვნო სიმართლე არის ჩემი დღევანდელი გამოსვლის სათაური. პროკრასტინაცია. რომელსაც ფსიქოლოგები ხშირად საუკუნის სენსაც უწოდებენ. ამიტომ არ ამგონია ამ დარბაზში ერთადერთი ვიყო, ვისაც საქმის ზეგ გადადება ახასიათებს. აი ვცდი და თუ შეიძლება ხელი აწიეთ, ვისაც მნიშვნელოვანი საქმე გაგიფუჭებიათ გადავადების გამო. ძალაერთობაშია მეგობრები. ხო, როგორ მუშაობს ეს პროკრასტინაცია? ცოტა რომ ვილაპარაკოთ ამაზე. მე რეალურად მოწვევის მოსვლის დღიდან ეს სამი მთელი თვე ფაქტიურად ფანტაზირობდი მხოლოდ იმაზე, როგორი გამოსვლა მექნებოდა და უშუალოდ ცარიელ ფურცელთან დაждდომას დღიდან დღემდე გადავდებდი. ხან რაღაცა სხვა საქმე არის გასაკეთებელი, ხან ვიღაცა სანახავია. მოკლედ, საერთო ხასიათი და საერთო ქცევა ამ თვისების და ამ ჩვევის მდგომარეობს იმაში, რომ ყოველთვის რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი გამოხტება ყოველ დღე. თან შეიძლება სრული სისულელე იყოს რა, მაგალითად აი ფანჯრის აფაზე სცენარე რო ყავს და ერთი წელია რო უკვე კვდება, მაინც და მაინც დღეს უნდა გამოუცვალო ქოთანი. ან რომელიმე ნაკლებ ცნობილი რეჟისორის ფილმოგრაფიას უნდა გაეცნო იმ საღამოს მაინც და მაინც. მოკლედ, პროკრასტინაციას უყვარს უსაქმურობის საქმიანობაში შეფუთვა, რომ სინდისი ნაკლებად ქეჯნიდეს და შესაბამისად ეგრეთ გადადის საქმე დღიდან დღემდე შორს წინ. პროკრასტინაციის შესახებ ბევრი დაწერილა და ბევრი თქმულა. აი თუ გაინტერესებს მაგალითად სად გადადის ეს ყველაფერი და რატო გონია რომ შეიძლება ამის გადადება, არსებობს ამაზე ერთი ფილოსოფიური თეორია, რომელიც ამტკიცებს, რომ ზოგადად ადამიანებს არ გვაქვს უნარი, რომ ჩვენი ცხოვრების მთლიანობა ერთიანობაში განვიცადოთ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ადამიანებს გონია, რომ ხვალ სხვა ადამიანები ვართ. შესაბამისად, დღეს რომ რაღაცა გასაკეთებელს ვიშორებთ და გადავდებთ და გაურბივართ, გონია, რომ ჩვენს მაგივრად ვიღაც სხვა გააკეთებს ხვალ. Ну, მე მგონია, რომ მაგითი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გასაგებია, რატო ვათენებთ ხოლმე ბოლო ღამეებს რა, ჩვენ შემდეგ ვერსიას არ ვენდობით და ჯობია რომ ჩვენ თავზე ავიღოთ, ასე ვთქვათ. არსებობს ასევე პოზიცია, რომ
ტოქსიკური დრო არის რა ტექნოლოგიური პროგრესის გამო და როგორც ნავალ რავიკანტი ერთი საინტერესო პოდკასტერი იძახის თანამედროვე ეშმაკი იაფი დოპამინიაო დოპამინი მოგეხსენებათ არის სიამოვნების ჰორმონი რომელიც გამოიყოფა რაღაცების მიღწევისას რა რაღაცა რო გამოგვივა მაგრამ ჩვენ დროში იმდენი ვირტუალური ასე ვთქვათ ჩანაცვლება არის მაგისი რომ ჩვენი რეალური მიზნებისკენ სწრაფვაში ხელს გვიშლის მართლაც მასე ანუ დადე პოსტს რო გამოსვლა გაქვს და იმდენი გული და ლაიკი მოდის რომ თითქოს უკვე რაღაცა მნიშვნელოვანი ნათქვამი გაქვს ხო მაგრამ ეს ერთიც მეორეც და კიდე მეორე თეორია რომელიც არსებობს პროკრასტინაციის შესახებ ჩვენ აქ არ გამოგვადგება იმიტომ რომ როგორც მეკითხარით დასაწყისში მე აქ იმისთვის ვარ რომ რაღაცაში გამოგიტყდეთ და ამიტომ მე ჩემ პირად მიგნებას და ჩემ პირად მიზეს გეტყვით ჩემი პროკრასტინაციის მე შემეშინდა შემეშინდა როგორ შევფასდებოდი შემეშინდა რა ფიქრებდნენ ჩემზე შემეშინდა არ ყოფილიყავი ჩემი სასურველი სოციალური სტატუსის შეუსაბამო მოკლედ შიში რომელიც ძალიან ხშირი ნორმალური გზნობა ადამიანებისთვის მაგრამ მე ვიტყვი რა მგონია უფრო მავნე ვიდრე შიში ეს არის შიშისთვის თვალის არ გასწოლება შიშისგან გაქცევა იმიტომ რომ სწორედ ამ დროს ჩვენ ფსიქიკაში ყალიბდება ყალბი თვით შეფასება რომელსაც მე იდეალურ მეს ვეძახი ეხა გეტყვით რაში მდგომარეობს ამ იდეალური მეს მავნებლობა როდესაც ჩვენ სოციალურად ასე თქვა საში სიტუაციებს ვაწყლებთ და შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი საჯარო გამოსვლა რომელიც აქამდე არ გავიკეთები არასდროს ან პირველი დეიტი შეიძლება იყოს ან ვინმესთან არასასიამოვნო საუბარი გვიწევს აი ესეთ სიტუაციებში როდესაც ჩვენ გაურბივართ შიშს ჩვენი ტვინი გვაჯერებს როგორი არაჩვეულებრივები როგორი ნიჭიერები როგორი ყოვლის შემძლეები ვართ ოღონდ ეს განცდა მხოლოდ არის იმისთვის გაჩენილი რომ გადაფაროს ჩვენი დაბალი თვით შეფასება იმ კონკრეტულ მომენტში ამ განცდასთან ბრძოლა ასევე ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს მოგონილი პერფექციონისტური თვითშეფასება იმისთვის არის გამჯდარი ჩვენ გონებაში, რომ გადადოს ყოველდღიურად ის გასაკეთებელი, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს იმ სასურველ მიზნამდე. აი უყურეთ, მაგალითად, თუ მე დავიჯერებ, რომ მე დღეს უკვე მაგარის ფიჩმეიკერი ვარ, შესაბამისად ყოველი მცდელობა, რომ დავუშვი და უშუალოდ რაღაცა ტექსტი დავწერო, მაგზნობინებს რომ ეს ტექსტი და ეს მზადება არ არის შესაბამისი იმისი რა თამასაც დამიწესა იდეალურმა მე. ანუ იდეალური მე შეიძლება ითქვას რომ ჩვენ გადასარჩენად არის მოსული იმ შფოთვისგან, მაგრამ ეს გადარჩენა მდგომარეობს მხოლოდ იმაში რომ საქმე გადავიდეს ხვალ. ნუ აი იმას ვაბარებთ რომელიც სხვა გგონია. აქედან გამომდინარე მე ისეთ თქვაც მინდა ამ იდეალური მეტი და ამ შიშთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. მე იმის თქვა მინდა რომ შიშის მიმართ ზოგადად ადამიანებს არაპრაქტიკული დამოკიდებულება გვაქვს. შიში არის ძალიან ნორმალური ჩვეულებრივი ადამიანური განცდა და ის ჩემი აზრით არის ხშირ შემთხვევაში მიზეზი სხვა განცდების, რომელიც ნორმალიზებულია. მაგალითად ბრაზი მიგვაჩნია რომ ოკეი არის რა ანუ ბრაზი გასაგები არის ჩვენთვის წენაც სევდაც ჩვენთვის გასაგებია აი შიში არა ბავშვობიდან ჩვენ ესე ვისწავლეთ რომ შიში არ შეიძლება შიში არ მოსულა არა და ხშირ შემთხვევაში რისიც გვეშინია იმის მიღმა არის ზუსტად ის რაც არის ჩვენთვის ძვირფასი და რაც გჭირდება აქედან გამომდინარე წელს როდესაც მე მივიღე ეს მოწვევა და როცა მომეცა ეს შანსი რომ გამოსულიყავი თქვენს წინაშე მე ისევ გამიხარდა და ისევ შემეშინდა მაგრამ იმ დროინდელი გამოსვლისგან განსხვავებით მე არ მოვატყუე ჩემი თავი რომ აქ თქვენთან მაინც და მაინც სოფლიოში საუკეთესო სპიჩით უნდა გამოსულიყავი და გადავწყვიტე რომ იმაზე მელაპარაკა რაც ჩემთვის რთული სალაპარაკო იქნებოდა და ეხა კი ვარ ბოლოში გასული უკვე და გონი არავინ არ ჩამომაგდებს სცენით. შეჯამება რომ გავაკეთო უდი ალენს დავესესხები სიტყვებს, რომელიც იძახდა რომ თავდაჯერებულობა არის ის, რაც გვაქვს სანამ გავიგებთ პრობლემას. მე ეს SMS-ის რომ თავდაჯერებულობა ხშირ შემთხვევაში არის კომპენსაცია იმისი, რისთვისაც თვალის გასწორება არ გვინდა.
მე თავდაჯერებულობის არ მჯერა, მაგრამ ჯერა რომ სირთულეებთან შეჭიდებით ჩდება შანსი რომ საკუთარი პატივისცემა დავიწყოთ. Და საკუთარი თავის პატივისცემის სხვა საბადო არც არის თუ არა სირთულეებთან შეჭიდება. Მადლობა ყურადღებისთვის.